და ბოლოს პოზიტიურ ინფორმაციას გაგაცნობთ. Მოქალაქეებმა ბათუმში თავშესაფრის გარეშე დარჩენილ კატაზე იზრუნეს და სახლი მოუწყვეს. Თქვენ ახლა კადრებში ხედავთ, როგორ გამოიყურება კეთილმოწყობილი საცხოვრებელი, რომელიც თავდადებულის ქუჩაზე ტროტუარზე მდებარეობს. კატა სახელად ბარონი აქ თავის პატარა მეგობართან ფისოსთან ერთად ცხოვრობს. სიმყუდროვისთვის აქ მცხოვრებლებმა კატებს თეთრი ფარდებიც ჩამოუკიდეს. Უფრო მეტიც, სახლთან სათვალთვალო კამერები დაამონტაჟეს. Эскалбатоны вакетებს სამცხოველების სახს, ხოხს უშენებს, გულის, სიამოვნებს. Ეს არის ბუნების დაცვა, იგივეა.